ფული, დრო და ადამიანური კაპიტალი ბიზნესის დასაწყებად ან გასაუმჯობესებლად. როგორ დავეუფლოთ ფულის კეთების ნამდვილ ხელოვნებას? რადიო იმედის ეთერშია ბიზნესი თორნიკე გურულთან ერთად. Ხოლას გუთათ მოგესალმებით. დღეს სამშაბათია და სამშაბათობით ტრადიციულად ვიკრიბებთ ხოლმე რადიო იმედის ეთერში, რათა ვისაუბროთ ბიზნესზე. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ არა მარტო გვისმენთ, არამედ გვიყურებთ კიდევაც ჩვენს Facebook-ის გვერდზე, ასევე პორტალებზე იმედიჯი და MyVideo-ჯი, ასევე მაგთის IP ტელევიზიის 53 არხზე. ჩვენ საინტერესო გადაცემებს გეგმავთ ხოლმე თქვენთვის და რამდენიმე დღეში ძალიან საინტერესო ღონისძიება იმართება საქართველოში. ეს გახლავთ სოციალური საწარმოების B2B გამოფენა. სწორედ ამ საკითხზე სასაუბროთ გიგა ჩიტაში შეიძლება მოვიწვიოს თომრად სტუდიაში გიგა მოგესალმებით, რომელიც გახლავთ B2B პარტნიორობის პროექტის მენეჯერი ორგანიზაციიდან CSRDG. პირველი მინდა გითხოთ ზოგადად, ეს ღონისება პირველად არ იმართება, წელს უკვე მეოთხედ იმართება და რა არის ზოგადად ამ ღონისძიების მიზანი და რატომ გადაწყვეტეთ რომ ეს ღონისძიება ყოველწლიურად გააკეთოთ და ყოველწლიურად გქონდეთ B2B შეხვედრები? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მსმენელს, როგორც ყოველთვის რადიო ემეტი ყოველთვის არის ხოლმე ჩვენი სოციალური მეწარმეობის კონცეფციის პოპულარიზაციაში მხარდამჭერი. მადლობას გიხდით ამისთვის. სოციალური საწარმოების გამოფენას რიგით მეოთხედ ვუმასპინძლებთ საქართველოს სტრატეგიული კვლევების და განვითარების ცენტრი და ეს ხდება ევროკავშირის და გერმანული დონორული ორგანიზაცია პური მსოფლიოსთვის ფინანსური მხარდაჭერით მიმდინარე პროექტის ფარგლებში. ზოგადად გამოფენის მიზანი არის პასუხისგებლიანი შესყიდვების პრაქტიკის დანერგვა და სოციალური საწარმოების და ბიზნეს სექტორის შორის, ესე ვთქვათ, კავშირ ურთიერთობების გაღრმავება. მოდი პასუხისგებლიანი შესყიდვები რო განვმარტოთ ჩვენს მსმენელებს, რას გულისხმობთ პასუხისგებლიანი შესყიდვებში? სოფლიოში არსებობს ესეთი პრეცედენტი და რა თქმა უნდა საქართველოშიც, როდესაც ბიზნეს კომპანიებს გარკვეული სერვისების და პროდუქციის შეძენა ესაჭიროებათ. და ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ ბიზნესი ვერ იმუშავებს სხვა პროდუქტების შეძენის გარეშე, იმიტომ რომ ყოველდღურად თუნდაც მაგიდა და სკამი, რომელსაც უნდა იმუშავებს, ეს გჭირდება. კი ბატონო, და გარდა ამისა, კიდე ძალიან ბევრი სპექტრი არის ესეთი პროდუქციის და სერვისების ნაირსახეობის, რომლის შეთავაზებაც ძალიან ბევრ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში, სოციალურ საწარმოებსაც შეუძლიათ. განსხვავება სოციალურ საწარმოებზე ჩვეულებრივ სტარტაპ ორგანიზაციებს შორის ან ჩვეულებრივ კომერციულ ორგანიზაციებს შორის არის სწორედ იმ სოციალურ მისიაში, რაც სოციალურ საწარმოებს აქვთ. ან განსაცვეთი საწარმოებს აუცილებლად უნდა ქონდეს რაღაცა სოციალური მისია, იმისათვის რომ ისინი სოციალურ საწარმოებად იყვნენ დარეგისტრირებული. დიახ, რეალურად ბიზნეს მოდელი არის სხვაგვარი სოციალური საწარმოების შემთხვევაში, სოციალური მისიის. სოციალური მისიის, ესე ვთქვათ, მისაღწევად და გარკვეული სოციალური გამოწვევების გადასაჭრელად სოციალური მეწარმეები იყენებენ გარკვეულ ბიზნეს მიდგომებს და სწორედ ამ ბიზნეს პრინციპებით შემდგომ უკვე აწარმოებენ პროდუქტს ან სერვისს, რომლის საბოლოო მიზანი არის ის, რომ სოციალური საწარმოს მისია იქნეს შესრულებული. რაც შეეხება ბიზნეს კომპანიებს, რომ დაუბრუნდეთ, როდესაც ბიზნეს კომპანია იმ პროდუქტს ან სერვისს, რომლის საჭიროება მას ისედაც აქვს, ამის შეძენას მოახდენს უშუალოდ სოციალური საწარმოსგან ან მწვანე საწარმოსგან და არ მოახდენს ჩვეულებრივი სტარტაპ ორგანიზაციისგან, სწორედ აი ამაში ვხედავთ ჩვენ პასუხისგებლიანი შესყიდვების პრაქტიკას, რაც მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში ძალიან წარმატებული პრაქტიკაა, მათ შორის სახელმწიფო ტენდერებიდან დაწყებული ბიზნეს კომპანიების შესყიდვებით დამთავრებული სოციალური საწარმოები ყველგან ესე ვთქვათ კონკურენტული უპირატესობით სარგებლობენ სწორედ მათი სოციალური მისიიდან გამომდინარე და გვინდა რომ აი ამ კონცეფციის პოპულარიზაცია საქართველოში სწორედ ამ მიდგომით დავნერგოთ. გამოწვევები არსებობს ამ მართულად საქართველოს როგორც მე ვიცი უცხოაში არსავს თაკო ქვეყნებში კანონმდებლობაც რომელიც სოციალურ საწარმოებს ხელს უწყობს განვითარების მიმართულებით საქართველოში როგორი პრაქტიკაა ზოგადად? საქართველოს ამ სამწუხაროდ არ აქვს მორგებული კანონმდებლობა სოციალური მეწარმეობის მიმართულებით. გარკვეულ სახელმწიფო დოკუმენტებში არსებობს ჩანაწერები სოციალური მეწარმეობის რაობის შესახებ, თუმცა ეს ერთიანი გაგება და ერთიანი აღქმა კანონმდებლობის დონეზე თუ რა არის სოციალური მეწარმეობა სამწუხაროდ არ აქვს. თუმცა რეალურად არსებობს საქართველოში საკანონმდებლო თვალსაზრისით მექანიზმები, რომლის მეშვეობითაც სოციალური მეწარმეები ანხორციელებენ თავენ სამეწარმეო საქმიანობას. უმეტეს შემთხვევაში ეს ხდება არაკომერციული იურიდიული პირის დამხმარე ეკონომიკური სტატუსის, დამხმარე ეკონომიკური საქმიანობის საშუალებით, ხოლო იმ შემთხვევაში თუ უკვე ეს საქმიანობა რეალურად გაფართოვდება და არაკომერციულ მიზანს გადააჭარბებს და გახდება მომგებიანი და დღეგეს გადამხდელი, უკვე IP აფუძნებს ხოლმე შეპესეს ესეთი მიდგომით, რადგან არ გვაქვს მორგებული კანონმდებლობა, ესეთი მიდგომით ახერხებენ ხოლმე სოციალური მეწარმეები ბაზარზე ოპერირებას. რამდენად მოცვადია ეს ბაზარი ზოგადად სოციალურ საწარმოებს თუ გვაქვს საქართველოში აღრიცხვა ზოგადად რამდენი სოციალურ საწარმოა და რა არის ძირითადი საქმიანობები მათი?
Socialuri საწარმოების რაოდენობა სწორედ იმიტომ რომ კანონმდებლობა როგორ გამიმართულებით აი ეს ობიექტურად არ შემიძლია რომ დავასახელო, მაგრამ დაახლოებით 150 აქტიურად ეს წარმატებული მოქმედი სოციალური საწარმო არის ქვეყანაში. ამ აღრიცხვას ჩვენ ვაწარმოებთ ჩვენი ორგანიზაციის მიერ გაცემული გრანტებით ამ მიმართულებით, ასევე სხვადასხვა მხარდამჭერი ორგანიზაციების მიერ განვითარებული შესაძლებლობების მიმართულებით და ესე ვთქვათ სფეროს მოკვლევით, რასაც CSRDG ესე ვთქვათ ყოველწლიურად აქტიურად აკეთებს. და რა სფეროებში მუშაობენ ეს კომპანიები ძირითადად? Რა არის მათი საქმიანობის სფერო, იმიტომ რომ ერთ პერიოდის განმავლობაში, როდესაც ამ მიმართულებით დაინტერესება გამოხატეთ, ძირითადად ხელით ნაკეთი რაღაცები, ძირითადად ესეთ ტიპის რაღაცები იყო, რომელიც ნაკლებად შესაძლებელი იყო, თუნდაც იმ პასუხისგებლიანი შესყიდვების მიმართულებით გამოყენებინა დიდ ორგანიზაციებს. მაგრამ არსებობს ალბათ რაღაცა მცირე მასა ორგანიზაციების, რომლებიც უფრო გლობალურ რაღაცებს აწარმოებენ, რომელიც შეიძლება ყველა სჭირდებოდეს. კი ბატონო, ძალიან საინტერესო შეკითხვა და აქვე არ შემიძლია არაღნიშნო ამასთან დაკავშირებით, რომ ზოგადად სოციალურ მეწარმეობაზე როცა ვსაუბრობთ, უმეტეს შემთხვევაში საზოგადოებაში არსებობს აღქმა, რომ სოციალური საწარმოები მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ეკონომიკურ და სოციალურ ინტეგრაციას ისახავენ მიზნად. რაც რეალურად გარკვეულწილად მართალია, იმიტომ რომ ასეთი ტიპის სოციალური საწარმოები წყობს ბაზარზე, თუმცა რეალურად ძალიან მრავალგვარი პროდუქცია ან სერვისი შეიძლება სოციაწარმოებამ შესთავაზოს ბიზნეს კომპანიას ან ნებისმიერ დაინტერესებულ მხარეს. ეს შეიძლება მაგალითად მასიური წარმოების თვალსაზრისით იყოს ეკოდამზოგავი პროდუქტი კაბელების სახით, მაგალითად დამტენი კაბელების სახით, ან მაგალითად ფოთლების ჩაბარების დამოგროვების სისტემა, ან შეიძლება იყოს მაგალითად ინოვაციური საწარმოები, როგორც არის ჟესტური ენის პოპულარიზაციის თვალსაზრისით სპეციალური სამაგიდე თამაშები, ან ბავშვების მოტორიკის განვითარებისთვის მაგალითად LEGO STEM Spaces-ის მიმართულების განვითარება და სხვადასხვა ტიპის ესეთი ძალიან ფართო სპექტრი არსებობს რეალურად პროდუქციის და სერვისის სოციალური საწარმოების მხრიდან, რომელიც როგორც მასიურად შეიძლება იწარმოებოდეს, ისევე ვთქვათ ინდივიდუალისტური მიდგომით, როგორც არის ხელნაკეთი პროდუქცია, მაგალითად კერამიკის ან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მიერ, ვთქვათ სპეციალური ესე ვთქვათ ჩანთების დამზადება, ან ასევე მაგალითად თუნდაც წინდების მასიური წარმოება შეიძლება შეგხვდეს ამ პრეცედენტ თვალსაზრისით მაგალითად. ამით იმის თქმა მინდა, რომ ზოგადად სოციალური საწარმოების სპეციფიკა განსხვავებულია. თითოეულ სოციალურ საწარმოს ინდივიდუალურად უნდა მიუდგეთ და შეეფასოთ მათი საჭიროებები და მათი პროდუქციიდან გამომდინარე შეეფასოთ შემდგომ რამდენად არის ამ საწარმოს პროდუქცია ან სერვისი ჩვენთვის, როგორც ბიზნეს კომპანიის წარმომადგენლისთვის ან როგორც მომხმარებლისთვის საინტერესო. და სწორედ ამას ისახავს გამოფენა მიზნად, რომ ამის დემონსტრირება მოხდეს 27 ოქტომბერს. დიახ, თქვენ თქვით რომ მეოთხეთ ტარდება ეს მასშტაბური და გავლენაზე ორიენტირებული ღონისძიება. და საინტერესო ის ამ პერიოდის განმავლობაში რამდენად განვითარდა ზოგადად ღონისძიება, რა არის განსხვავებული და როგორ ვითარდებოდა ზოგადად ეს ღონისძიება წლიდან წამდე, იმიტომ რომ ალბათ ძალიან რთულია საქართველოში რაღაცა სისტემური ხასიათი მისცე, თან გაუძლო პანდემიას ყველაფერს და კიდევ აკეთო სოციალური საწარმოების B2B გამოფენა. პირველი ორი გამოფენა 2007 და 2018 წლებში გაიმართა. არ შეიძლება აღინიშნოს, რომ რაოდენობა მონაწილე სოციალური საწარმოების იყო ფაქტობრივად ნახევარზე კიდევ უფრო ნაკლები, ანუ 20-25 სოციალური საწარმო იყო მონაწილე 2017-18 წლებში. უკვე კოვიდის პერიოდში, რა თქმა უნდა, ფიზიკურად ვეღარ გამართეთ ეს გამოფენა ფიზიკურ სივრცეში და ელექტრონულ თვალსაზრისით ამ გამოფენას ესეთი ეფექტიანობა არ მოაქვს, ამიტომ დაველოდეთ ესე ვთქვათ პანდემიის გადაგორებას და 2022 წელს უკვე გავაკეთეთ მესამე გამოფენა. 2022 წელს ჩვენ უკვე 50-მდე სოციალური საწარმო ყავდა წარმოდგენილი 25-ის ნაცვლად. რაც შეეხება ბიზნეს სექტორის ჩართულობას, გაცილებით მეტი რაოდენობის ბიზნესი ჩაერთო 2022 წელს. მხოლოდ გასულ წელს 177 B2B შეხვედრა შედგა ჩვენ გამოფენაზე და დაახლოებით 70,000 ლარი საპარტნიორო კონტრაქტები გაფორმდა მხოლოდ გასულ წელს. 2017-2018 წლებში ჯამურად დაახლოებით 200,000 ლარი საპარტნიორო კონტრაქტები გაფორმდა. რაც შეეხება წლევანდელ ესე ვთქვათ ღონისძიებას, დაახლოებით 1200 სტუმარი არის მოწვეული 400 ბიზნეს კომპანიიდან. შესაბამისად, წლევანდელი გამოფენის მასშტაბები კიდევ უფრო მეტად გაზრდილია. წელს ისევ 50 სოციალური საწარმო ყავს მონაწილედ, თუმცა საწარმოების პორტფელი, B2B პორტფელი, ესე ვთქვათ, საწარმოები, რომლებიც განსხვავებულ პროდუქციას ქმნიან, 15 ესეთი განსხვავებული საწარმო ყავს წარმოდგენილი. ამით ჩვენ გავზარდეთ, როგორც ესე ვთქვათ, გარკვეულწილად სპექტრი, რასაც ეს საწარმოები ქმნიან და წარმოადგენენ გამოფენაზე, რომ ესე ვთქვათ, დუბლირება არ მომხდარიყო გასულ წელთან შედარებით და ასევე ბიზნეს სექტორთანაც უფრო აქტიურ რომ მუშაობთ წელს ჩართულობის უზრუნოს აყოფად. დიახ, რას უკავშირი გაქვთ სოციალურ საწარმოებისგან და რა უკავშირი გაქვთ ბიზნესთან? ზოგადად როგორ ამდიდრებს სოციალური მეწარმეობით დაკავებული ორგანიზაციები ტრადიციულ ბიზნესს?
ერთი მხრივ სოციალური მეწარმეების გადმოსახედიდან ვიტყვი, რომ წლევანდელ გამოფენას გარკვეულწილად სიახლეები შევიტანეთ გასული წლის საჭიროებებიდან გამომდინარე, მაგალითად სოციალურ საწარმოებს აქტიურად გამოუვლინდათ გასულ წელს, რომ მათ ესაჭიროებოდათ მორგებული ტრენინგები და კონსულტაციები იმის შესახებ, თუ როგორ უნდა აწარმოონ სწორად B2B მოლაპარაკებები და როგორ უნდა გახადონ შეთავაზება როგორ გააკეთონ. შეთავაზება როგორ გახადონ და ასევე ბიზნეს სექტორს როგორ უნდა დაანახონ მათი პროდუქციის ან სერვისის საჭიროება. სწორედ ამ საჭიროებაზე საპასუხოდ წელს უკვე ჩვენ სოციალურ მეწარმეებს შევთავაზეთ დაახლოებით 30 სოციალური საწარმო ჩაერთო ამ პროცესში, 50 ადამიანი 30 საწარმოდან და მათ უკვე გაიარეს ინტენსიური ტრენინგ კურსები B2B შეთავაზებების მოსამზადებლად და ზოგადად ბიზნეს მოლაპარაკებების საწარმოებლად. რაც შეეხება ბიზნეს სექტორის გადმოსახედიდან, ბიზნეს სექტორის გადმოსახედიდან რა თქმა უნდა, ესე ვთქვათ, დაინტერესება გაზრდილია. ჩვენ უკვე ინდივიდუალურად ესე ვთქვათ, გვაქვს კომუნიკაცია თითოეულ ბიზნეს კომპანიასთან გამოფენის მნიშვნელობის შესახებ, გასულ წელსაც, როდესაც დაინახეს, რომ ეს გამოფენა რეალურად ძალიან მასშტაბურ ხასიათს ატარებდა ევროკავშირის მხრიდან, მაგალითად ძალიან მაღალი წარუმატგენლობა იყო ელჩის სტატუსით და ასე შემდეგ, ბიზნესის მხრიდანაც უფრო საინტერესო გახდა როგორც კონცეფცია ზოგადად, ისე ინდივიდუალურად სოციალური საწარმოები, რომლებიც გარკვეულწილად რაღაც პროდუქციას ქმნიან. რა ბენეფიტებზე საუბრობს ბიზნესი დღეს, როდესაც საქმე სოციალურ მეწარმეობას ეხება, რატომ უნდა ვითანამშრომლო მე როგორც ბიზნესმა სოციალურ საწარმოებთან, როცა შეიძლება რომ ფასი შედარებით ძვირი იყოს იგივე პროდუქტის, რომელსაც მე ბაზარზე უფრო იაფად ვიყიდით, წარმოებულ სხვადასხვა ქვეყანაში იქნება ეს ჩინეთი ინდოეთი თუ ასე შემდეგ. კი ბატონო, აი მანდ უკვე საერთაშორისო პრაქტიკასაც ვიტყვი და ქართულ რეალობასაც შეიძლება ეს მოვარგოთ. ზოგი უმეტეს შემთხვევაში ბიზნეს კომპანიისთვის სოციალური საწარმო ქმნის ისეთ უნიკალურ პროდუქციას, რომელიც ბიზნეს შესაძლებლობას აძლევს, რომ განსხვავებული სეგმენტი დაფაროს ის სეგმენტი, რომელზეც ლომაც იქამდე ბიზნეს არ ქონია. მაგალითად, ეკოდამზოგავი კაბელების მიმართულებით რომ ვთქვა, ჩვეულებრივი კაბელი, რომელიც გადამუშავებული პლასტმასასგან არ არის დამუშავებული და შესაბამისად არ არის ეკომეგობრული, ესეთ ჩვეულებრივი კაბელები ჩინეთიდან იმპორტირება ამის ხდება და ძალიან იაფად იყიდება ბაზარზე, მაგრამ თუ ბიზნესი დაინტერესებული არის იმით, რომ ეკოდამზოგავი მიმართულების ესე ვთქვათ, მოყვარული ადამიანები დააინტერესოს თავის ქსელში განთავსებული პროდუქციით, ამას უკვე სწორედ მხოლოდ სოციალური საწარმო შესთავაზებს ქართულ კონტექსტში ამ შესაძლებლობას ბიზნესს. საქართველოში ეს ბაზარი დიდი არ არის, მაგრამ გასულ ასე ვთქვათ, უცხოეთში მაგალითად IKEA-ს აქვს საერთოდ ცალკე მიმართულება სოციალური მეწარმეების, ცალკე თავის მაღაზიათა ქსელში აქვს ცალკე კუთხეები სოციალური საწარმოს პროდუქციის და უნიკალურ პროდუქციას 26 ქვეყანაში წარმოებულ უნიკალურ პროდუქციას ყიდის თავის მაღაზიათა ქსელში ერთ კუთხეში, რომელსაც ჰქვია IKEA სოციალური მეწარმეების კუთხე. ანუ ეს პრეცედენტი ნათლად უკეთებს იმას დემონსტრირებას, რომ ისეთივე მსხვილი კომპანიისთვის, როგორც არის თქვათ, ამ შემთხვევაში ეს უდიდეს მაღაზიათა ქსელი, შეიძლება ძალიან საინტერესო იყოს სოციალური საწარმოების მიერ შექმნილი პროდუქცია და ამის პრეცედენტები, როგორც უკვე ახსენეს, საქართველოში სამ მიმართულებით გვაქვს. იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევაში სოციალური მეწარმეები ქმნიან იმდენად განსხვავებულ პროდუქციას, მაგალითად ტრადიციული რეწვის ნიმუშებზე დაფუძნებულ პროდუქციას, რომელიც ბაზარზე ალტერნატიული მწარმოებელი ამ პროდუქციას არ ქმნის. რა არის ეს ყველაზე დიდი პრობლემა სოციალურ საწარმოებს საქართველოში, როგორ ფიქრობთ? სოციალური საწარმოების ჩემი პირადი გადმოსახედიდან ვიტყვი, ყველაზე დიდი გამოწვევა ჩემი გადმოსახედიდან არის ბიზნეს უნარების განვითარება. იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევაში სოციალური საწარმოები მოდიან. ჩვენ ამოთხოვა ბიზნესში არსებობს ორი უნარი, ერთი უნარი არის როგორ შემიძლია ვაწარმო და ეს არის საკეული უნარი და მეორეა როგორ გავყიდო ეს ყველაფერი. ზუსტად. ძალიან იშვიათია ხოლმე შემთხვევა, როდესაც ერთგან იკრებს ხოლმე თავს, რომ წარმოებელი არის ხოლმე ძალიან კარგი გამყიდველი, ან პირიქით კარგი გამყიდველი არის ხოლმე, კარგი წარმოებელი, იმიტომ რომ ორი განსხვავებული უნარია და ძალიან ხშირად არის ხოლმე საქართველოში და რა მარტო საქართველოში დისკუსია ბიზნესში დასაქმებულებისთვის, რომელი უნარი როგორ გამივითაროთ. სამაზად თუ კარგი წარმოებელი ხარ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ შენ ავტომატურად შეიძლება კარგად გააყიდო პროდუქტი და შესაძლებამისად როგორც თქვენ ამბობთ, ეს ამ მიმართულების გამოწვევაც არის. ზუსტად, კი, ძალიან კარგად ჩამოყალიბეთ. ზუსტად აი ეს არის რეალურად ერთ-ერთი ჩემი პირადი გადმოსახედიდან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა. რომ სოციალური საწარმოები ქმნიან ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქტს, ძალიან კარგ საქმეს აკეთებენ სოციალური მისიის შესრულების თვალსაზრისით, მაგრამ მათ სჭირდებათ უფრო მეტი მუშაობა, როგორც საკუთარ თავზე, ისე საკუთარ ორგანიზაციებზე და ბიზნეს ობიექტებზე, იმისთვის რომ აქტიურად მოახდინონ უკვე ამ პროდუქციის გაფართოება და აქტიურ ბაზარზე გასვლა. როგორია უცხოური საუკეთესო გამოცდილება ამ კუთხით?
აი უცხოურთან დაკავშირებით სანამ ვიტყოდი ასევე ვახსენებდი რომ საქართველოსშიც გვაქვს სოციალური საწარმოების პრეცედენტები რომლებიც ექსპორტზე არიან უკვე ორიენტირებული მაგალითად გერმანიაში მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში და საერთოდ გვაქვს საქართველოსშიც ესეთი სოციალური საწარმოები თუ დასახელება შეიძლება დავასახელებდი კიდეც მაგალითად დადარი კოდალა რომლებიც თლიანად არიან იმაზე ორიენტირებული რომ ექსპორტზე გაიტანონ საქართველოსში წარმოებული პროდუქცია და ამას ძალიან წარმატებით ახორციელებენ ბაბალე მაგალითად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე გაძლიერების პირების გაძლიერების მიმართულებით მუშაობს და უკვე Amazon-ზე ყიდის თავის პროდუქციას და ძალიან ბევრი ქვეყანა დაფარა ელექტრონული გაყიდვების მეშვეობით. დიახლოებისას დღეს ელექტრონული გაყიდვები არსებობს მასშტაბები იმისა თუ სად გავყიდი უფრო ნაკლებია, მაგრამ ელექტრონულ კომერციას კიდევ თავისი ცოდნა ჭირდება, თუნდაც თავისი ვიზუალური მასალის შედგენი, თავისი აღწერებით და თავისი პროდუქტის პოზიციონირებით, იმიტომ ციფრული მარკეტინგი კიდევ ცალკე მიმართულება, რომელსაც ცალკე ცოდნა ჭირდება. მეწარმეებმა ალბათ ძალიან ბევრი უნარი უნდა გამოიმუშაოს იმაში, რომ ციფრული მარკეტინგი წარმოს და ელექტრონული კომერციაც დაიხმაროს იმისთვის, რომ პროდუქტები მთელ მსოფლიოს მიაწოდოს. აი აქ უკვე არ შემილია არ თქვა, რომ ჩვენ როგორც ორგანიზაცია, სფეროს მხარდამჭერ ორგანიზაციას გვაქვს ტექნიკური მხარდაჭერის პროგრამები. ტექნიკურ მხარდაჭერაში სწორედ გულისხმობთ ასეთი ტიპის უნარების განვითარებას სოციალური მეწარმეებისთვის. და გვაქვს ეს ინდივიდუალური ხანგრძლივი პროცესი სოციალური მეწარმეებთან, როდესაც ინდივიდუალურად მეწარმეებთან და კონკრეტულ სოციალურ საწარმოსთან მუშაობთ, იმისთვის რომ მათ სწორედ მსგავსი ტიპის უნარები განივითარონ. და ამას ვახერხებთ ასე ვთქვათ ევროკავშირის მხარდაჭერის მიმდინარე პროექტების ფარგლებში. და ერთ-ერთი პროდუქტი შეიძლება სწორედ იყოს ეს, რომ ვთქვათ საერთაშორისო სავაჭრო კომერციაში ელექტრონულ კომერციაში სოციალური საწარმო მოახდინოს თავისი პროდუქციის რეალიზაცია. და ერთ-ერთი გამოწვევა, რომელიც მე სოციალურ საწარმოებს ვეცნობი ხოლმე, არის მდგრადობა პროექტის ფარგლების გარეთ, რომ შეძლონ აი ამ სოციალურ საწარმოებმა რაღაც პროდუქტების წარმოება, იმიტომ რომ არის ხოლმე რაღაც ტიპის დაფინანსებები, რომლებსაც იღებენ სოციალურ საწარმოები და აი ამ დაფინანსების ამოწურვის შემდეგ ისინი დგებიან ხოლმე სხვა რეალობის წინაშე, როგორ გააგრძელონ ბიზნესი. რამდენად აქტუალურია დღეს ეს საკითხი სოციალურ საწარმოებისთვის და რამდენად მდგრადია დღეს სოციალური მეწარმეობა საქართველოში? ამ შემთხვევაში უკვე ჩვენი ორგანიზაციის გადმოსახედიდან ვისაუბრებდი კონკრეტულ მაგალითებზე, იმიტომ რომ ჩვენ ორგანიზაცია აქვს განსხვავებული მიდგომა იმისთვის, რომ სოციალური საწარმოების მდგრადობა უზრუნველყოს. ერთი მხრივ ჩვენ არაზუს არ ვიწყებთ ხოლმე გრანტის პირდაპირ ეს თანხობრივი თანხის გადაცემით ორგანიზაციაზე, გვაქვს ხოლმე წინასწარ ტრენინგები და კონსულტაციები იმისთვის, რომ იდეების გენერირების პროცესში რეალურად გუნდმა, საინიციატივო გუნდმა დაინახოს მათი პროდუქცია რამდენად გაყიდვადი იქნება ბაზარზე, რამდენად თქვათ ამის საჭიროება არსებობს საერთოდ, როგორ მოაგვარებს სოციალურ პრობლემას, ბაზრის კვლევა გააკეთოს, სოციალური საჭიროებების კვლევა გააკეთოს, სოციალური გავლენის დაგეგმვა მოახდინოს და შემდგომ ამის შეფასების კრიტერიუმებით შეიმუშაოს. აი ამ ეტაპზე ხშირად ყოფილა ხოლმე საგრანტო პროექტების პერიოდში პირველ ეტაპი ჩვენთან ეს არის, როდესაც გარკვეულ ადამიანთა ჯგუფს დაუნახავს, რომ თავიანთი ბიზნეს მიდგომა იმისათვის, რომ კონკრეტული სოციალური პრობლემა მოეგვარებინათ, არ არის ეფექტური და შესაბამისად მათ საერთოდ შეუწყვიტავთ ამ მიმართულებით მუშაობა. მაგრამ მეორე მხარეს გვყავს სოციალური საწარმოები, რომლებსაც გაუგრძელებიათ ამ მიმართულებით მუშაობა და შემდგომ, რა თქმა უნდა, დაფინანსებაც მიუღიათ. დაფინანსებით არ ვასრულებთ ჩვენ სოციალურ მეწარმეებთან ურთიერთობას. დაფინანსების შემდგომ ორ წლიან პერსპექტივაში, სანამ მდგრადობას არ მიაღწევს სოციალური საწარმო, მუდმივად ვთამაზობთ ნებისმიერი ტიპის, ესე ვთქვათ, მხარდაჭერის მექანიზმს, არაფინანსურ მხარდაჭერის მექანიზმებზე მაქვს საუბარი, რომ სოციალურმა საწარმომ კონსულტაციების, ტრენინგის სახით, კოუჩინგის სახით, სხვადასხვა ტიპის მიდგომებით, რა საჭიროებაც აქვს სოციალურმოს, მათ შორის მაგალითად ფინანსური ექსპერტების შართულობით, პრაისინგის და ესე ვთქვათ ფასადების პროცესში დახმარებით და ესეთი ტიპის პროცესს თავაზობთ ორი წლის განმავლობაში, რომ ეს სოციალური საწარმოები მდგრადობაზე გავიდნენ. და მას შემდგომ, რაც მდგრადობაზე გადიან, უკვე ჩვენ საბოლოო ჯამში გვაქვს ესეთი წარმატებული შედეგი, რომ დაახლოებით 1.500.000 ლარი საფონდო საქმიანობა ვაწარმოეთ სოციალური მეწარმეობის მიმართულებით, დაახლოებით 70-მდე სოციალური საწარმო დავაფუძნეთ და მათი 75% დღესდღეობით ბაზარზე არის მდგრადი და 5 წლის პერსპექტივაში ინარჩუნებს ძალიან მაღალ ეკონომიკურ ბრუნვას. და ეს სწორედ გონია, რომ არის ერთ-ერთი მიღწევა ჩვენი ორგანიზაციის და იმ ესე ვთქვათ მეთოდოლოგიური მიდგომის, რასაც სოციალური მეწარმეობის მიმართ ვიჩენთ. ეს ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, ეს ქვეყანაში არსებულ სოციალურ სხვა გამოწვევასაც ესატაკება და სოციალური
მეწარმეობის განვითარება, ბუნებრივია ჩვენ ქვეყნის განვითარებაზე აისახება. ღონისძიებაზე მინდა კითხოთ კონკრეტულად. თქვენ ახსენეთ, რომ სხვადასხვა ორგანიზაციების წარმომადგენლები იქნებიან, რომლებიც B2B შეხვედრებს გამართავენ, ესენი იქნებიან როგორც ადგილობრივი ორგანიზაციები, ასევე ადგილობრივი ბიზნეს წარმომადგენლები, ასევე სოციალური საწარმოს წარმომადგენლები, რომლებიც რაღაც კონკრეტულ შეხვედრაზე შეთანხმდებიან, როგორ მოხდეს ამა თუ იმ პროდუქტის მიღება და გაცვლა და ასე შემდეგ. ვინ გამოთქვა საქართველოში ყველაზე დიდი ინტერესი სოციალური საწარმოების აი ამ B2B გამოფენაში ჩართულობაზე? ვისთვის გახდა ეს გამოფენა ყველაზე საინტერესო? ესე ცალსახად გამიჭირდებოდა გამოყოფა გარდა ჩვენი სპონსორების, რომელსაც სავარაუდოდ არ ჩამოთვლი ეთერში, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ სპონსორების ნაწილშიც, მაგალითად ბიზნეს გამოფენაზე, B2B გამოფენაზე, დაინტერესება ძალიან გაზრდილია და დაინტერესებულ მხარებს შეუძლიათ, რომ ჩვენ ვებგვერდზე შეამოწმონ ეს ინფორმაცია. შესაბამისად, თქვათ დაინტერესების თვალსაზრისით, როგორც მსხვილმა საბანკო ინსტიტუტებმა, არასაფინანსო ინსტიტუტებმა გამოხატეს მხარდაჭერის სურვილი და შემდგომ B2B გამოფენაში მონაწილეობის სურვილიც, როგორც B2B ესე ვთქვათ შეხვედრების ნაწილში. ისე თქვათ სოციალური საწარმოების წარმომადგენლებმაც და ხო ამ მიმართულებით მინდა გითხრათ, რომ წელსრევლებით ეს გამოფენა ზოგადად და რა მოლოდინები გაქვთ? სხვადასხვა წელს გამოფენა სხვადასხვა ეტაპით ხორცელდება, ხომ წელს ერთ დღეანი იქნება გამოფენა გაყიდვა და ესე თქვათ B2B შეხვედრების სივრცე და გამოფენაზე იქნება ორი ძირითადი სივრცე. ერთი 950 კვადრატ სივრცეში განლაგებული 50 სოციალური საწარმო და მწვანე საწარმო იქნება 950 კვადრატზე განლაგებული. აბსოლუტურად სტამბეჭდავი იქნება, განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ სპეციალური გუნდი მუშაობს ინტერიერზე, რომ ეს იყოს ნამდვილად ძალიან მომხიბვლელი. და ეს არ იქნება ტრადიციული რიგითი გამოფენა, ეს იქნება ხელოვნური კონსულებით და ესე თქვა ძალიან ბევრი საინტერესო დეტალით და სიურპრიზით სავსე, მათ შორის ძალიან ბევრი საინტერესო სტენდი დაგხვდება, რომელიც ინდივიდუალური ესე თქვა მუშაობის შედეგი არის და არ არის რაღაც მაგიდებზე განთავსებული პროდუქცია და სერვისი, მარტივად რა თქვა. შეიძლება დაგხვდეთ მაგალითად ერთ-ერთი ძველი თბილისის ქუჩა, ერთ-ერთი სოციალური საწარმოს მიერ დამზადებული. ძალიან საინტერესო იქნება ეს გამოფენა სიურპრიზებს, რა თქმა უნდა, არ გავცემ, რომ მდამთვალიერებმა 27-ში ეს ფიზიკურ სივრცეში ნახოს. და მეორე მხრივ თქვათ ამ გამოფენაზე არის B2B შეხვედრების ოთახი, რომელიც არის სპეციალურად გათვლილი სივრცე იმისთვის, რომ სოციალური საწარმოს წარმომადგენელი, ბიზნეს სექტორის წარმომადგენელი ცალკე სიმშვიდეში და ეს უფრო კონსტრუქციულ გარემოში გავიდეს B2B მოლაპარაკებების საწარმოებლად. რაც შეეხება შეხვედრების დანიშნას, ზუსტად ახლა მიმდინარეობს. ერთი თვის წინ დავიწყეთ დაახლოებით ბიზნეს სექტორთან ეს პროცესი, შევინიშნავით სპეციალური ინტერაქციული კალენდარი და სწორედ ახლა მიმდინარეობს ჯავშნების პროცესი და დაახლოებით უკვე 70-მდე ჯავშნები უკვე არის თქვათ B2B შეხვედრების მიმართულებით გაფორმებული და დღეს ხვალდაზე აქტიურად ველოდებით, რომ კიდევ უფრო მეტად დაემატება ეს რაოდენობა და თუ არ გაორმაგდება, შეიძლება გასამაგდეს კიდეც. ასე რომ ჩვენ ძალიან ბევრს ვსაუბრობთ სამე წამის შესახებ და ეგეთი განცდა დამჩა, რომ ისინი ძირითადად ტრადიციულ სამეწარმეო საქმიანობას ჩადიან და არ მაქვს თავჭდება იმისა, რომ ბევრი ციფრული და ტექნოლოგიური ბიზნესი წარმოიშვა ამ მიმართულებით, როცა ჩვენ ციფრულ და ტექნოლოგიზირებულ სამყაროში ვცხოვრობთ. რამდენად ხშირია შემთხვევები, როდესაც სოციალური საწარმო ციფრულ ტექნოლოგიზირებულ ბიზნესი იწყებს. გულისხმობ, მობილური აპლიკაცია იქნება ეს თუ რამე ტიპის სოფტი? ბატონო, ესეთი პრეცედენტები უფრო და უფრო მეტად მრავლად გვხვდება. წლევანდელ B2B გამოფენაზე უკვე ნამდვილად ყავს დაახლოებით 8-მდე სოციალური საწარმო წარმოდგენილი, რომელიც ესეთი ტიპის ციფრულ ტექნოლოგიურ პროდუქტს ქმნის. მათ შორის იქნება ეს ნარჩენების შემცირების მიმართულებით არსებული აპლიკაციები, მათ შორის ეს იქნება მაგალითად მოძრავი ანიმაციის, ესე ვთქვათ, გაცოცხლებული ტექნიკა და სხვადასხვა ტიპის ესეთი რობოტიკის მიმართულებით გვაქვს ძალიან საინტერესო სოციალური საწარმო, რომელიც ახალ გაზრდებში და ესე თქვა სკოლის მოსწავლეებში რობოტიკის კულტურის დანერგვას და ამ მიმართულებით უნარების განვითარებას ისახავს მიზნად და არის სპეციალური ტექნოლოგია, რომელშიც ბავშვი ესე თქვა კოდებს წერს და ამ კოდით შემდგომ რობოტი აწყობს და ესე თქვა ეს ლეგო თავისით მოძრაობს. მოკლედ ძალიან საინტერესო საწარმოები შეგხვდება ამ მიმართულებით. და ჩვენ დავაკვირდებით დღეს ბიზნეს განვითარებას თანამედროვე ბიზნესში და მსოფლიო მილიარდერების სიასაც თუ დავაკვირდებით, ეს ამ ხოდა ხო ტექნოლოგიზირებულ ბიზნესებს უკავია. სამომსაც რაც ამბობენ და რა მშელობას დღეს მიდის მომავალი ტექნოლოგიზირებული ტიპის ბიზნესებისკენ უფრო არის ვიდრე სტანდარტული ტრადიციული ტიპის ბიზნესისკენ. ძალიან საერთო სტატიას კითხულობდი იმ დღეს, ყველაზე მეტი სასტუმრო გაყიდა
იმ პლატფორმამ, რომელიც ჰარფლობს არც ერთ სასტუმროს თვითონ არ დაასახელებ ახლა, რომელიც ან ყველაზე მეტი ადამიანი გადაიყვანა ტაქსების კომპანიამ, რომელიც არც ერთ ტაქს არ ფლობს. სამომსაც ჩვენ დღეს სხვა ეპოქაში ვცხოვრობთ, როდესაც ბიზნეს სხვა ტიპის გადააზრება ჭირდება, როდესაც ჩვენ უფრო და უფრო ვისწრაფით ტექნოლოგიის ზირებისკენ და ტექნოლოგიებისკენ. ამიტომ ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესოა თუ ჩვენი სოციალური მეწარმეობა სწორედ იმ მიმართულებით განვითარდება, რასაც ტექნოლოგიები ქვია და რასაც ახალი ტექნოლოგიებით B2B ბიზნესის წარმოება ქვია, იმიტომ რომ ეს არის განვითარებული მომავალი და ეს არის მომავალი. ვლად გეთანხმები თამაში და ჩვენ ძალიან გვიხარი რომ განსაკუთრებით კოვიდის პერიოდის დასრულების შემდგომ ტექნოლოგიური მიმართულებით არსებული სოციალური საწარმოების რაოდენობა იზრდება. მათ შორის ისეთი მეინსტრიმული სერვისებს მიწოდება შეიძლება ვთქვათ ტექნოლოგიის მეშვეობით მოხდეს, როგორც არის ვეტერინარის სერვისის მიწოდება ბინაზე აპლიკაციის მეშვეობით. ანუ ძალიან მარტივად უდგებიან უკვე უფრო სხვა გვარად უდგებიან სოციალური მეწარმეები, რომ უკვე მარტივად ბაზარზე ვთქვათ გაჯერებული ბიზნესი შეიძლება გადაიტანო ელექტრონულად ისე, რომ სოციალური საწარმოებისთვისაც მომგებიანი იყოს და როგორც მომხმარებლისთვის ესე ვთქვათ მომხმარებლისთვისაც. კი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ბიზნესისთვის მთავარი კომპონენტი ხო ის არის, რომ როგორ შეხედავს ამ ბიზნეს მომხმარებელი, იმიტომ რომ ბიზნესის წარმატების საიდუ სწორედ მომხმარებელია და მომხმარებელზე ორიენტირებულობა არის ყველაზე მთავარი. შესაბამისად, სწორედ ამის გადააზრება არის ხოლმე ბიზნესისთვის ყველაზე მთავარი, რომ თითოეული მომხმარებელი მისი აზრი არის ამ ყველაზე მნიშვნელოვანი. ძალიან საინტერესოა ეს გამოფენა ერთი დღის განმავლობაში. უნიკალური შესაძლებლობა ექნება ალბათ ბიზნესის წარმომადგენლებს. ეს დაშვება მხოლოდ ბიზნესის წარმომადგენლებისთვის არის, თუ შეუძლია ნებისმიერ მსმენელს, ეხა ვინც გვისმენს და ვისაც აინტერესებს, შეგვიძლია ასევე ადგილს გამოაცხადოთ, სად ჩატარდება ეს ღონისძიება. ნებისმიერ მსმენელს შეუძლია მოვიდეს, ნებისმიერ სტუმარს შეუძლია გესტუმროთ და ნახოთ ეს არაჩვეულებრივი პავილიონები, რომლებიც სწორედ სოციალურმა საწარმოებმა მოაწყვეს. მოკლედ კონკრეტულად ვთქვათ, რომ ეს საათიდან რომ საათამდე ჩატარდება ღონისძიება და წინ რეგისტრაციაც თუ ასაჭირო. ამისთვის და ეს ტექნიკური მხარებიც რომ უთხრათ ჩვენს მსმენელს. რეგისტრაცია საჭირო არის მხოლოდ B2B შეხვედრის დასაჯავშნად. ვიზიტორებს, ნებისმიერ დაინტერესებულ მხარეს, ფიზიკურ პირს, ბიზნეს კომპანიის წარმომადგენელს, იურიდიულ სუბიექტს ესე ვთქვათ, 12 საათიდან 20 საათამდე 27 ოქტომბერს ველოდებით სასტუმრო შერატონის ძირითადი ბოლრომების სივრცეში, სადაც განთავსებული იქნება ეს გამოფენა. ვიზიტორების შემთხვევაში რეგისტრაცია საერთოდ არის რა თქმა უნდა საჭირო და ადგილზე შეუძლიათ მათ მოსვლისას გაიარონ და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ისიამოვნებენ გამოფენის მასშტაბებით და ესე ვთქვა, დაუძლევთ თქვენს გელოდებით 27 ამას ხომ არ გეკმაყოფილს საკე ბავშვებისთვისაც, რომ საკე სივრცე ხო არის მათთვის გამოყოფილი. ბავშვების სივრცეები იქნება ინტეგრირებული სოციალური საწარმოების სტენდებთან, აი წეღან ვახსენეთ მაგალითად ლეგო რობოტიკის მიმართულებით მუშაობა და ვორკშოპები იქნება შეთავაზებული, რომელიც ადგილზე დაინტერესებულ მხარეებს შეუძლიათ, რომ თქვა დაარეგისტრონ თავენთის მოსწავლე სტუდენტი ახალგაზრდა და ადგილზე გაერონ ესეთი ტიპის ვორკშოპები და დაახლოებით 3-4 განსხვავებული ტიპის ვორკშოპი გვექნება უმეტეს შემთხვევაში ციფრული მიმართულების სოციალური საწარმოების მხრიდან შემოთავაზებული. დიახ, მინდა ცალკე მიმართულებით რომ კითხოთ, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ყოველთვის არის ხოლმე რაღაცა ფინანსებთან დაკავშირებული. სოციალურ საწარმოებს დღეს ნაკლებად აქვთ ისეთი ფუფუნება ფინანსურად, რომ მათ ცალკე გააკეთონ ხოლმე და ცალკე ორგანიზება გააკეთონ ხოლმე B2B გამოფენებში მონაწილეობას მიიღებს. არსებობს თუ არა ამ სახელმწიფო პროგრამები ან კერძო სექტორის მიერ დაწესებული რაღაცა პროგრამები, რომ ზეხმარება სოციალურ საწარმოებს? ვიტყოდი რომ არ არსებობს ამ მიმართულებით ესეთი გარკვეულწილი პრაქტიკა, თუმცა სახელმწიფო გარკვეულწილად პრეცედენტები არსებობდა, როდესაც სოციალური საწარმოების B2B გამოფენას უჭერდა მხარს, მაგრამ ძირითადად ეს გამოფენა როგორც წესი ხარჯება, ეს ვთქვათ, იმართება ხოლმე ევროკავშირის მხარდაჭერით მიმდინარე პროექტის ფარგლებში. რა თქმა უნდა, შემდგომ ვთქვათ კონკრეტული კონტრიბუტორი შეიძლება იყოს სახელმწიფო ინსტიტუცია, მუნიციპალიტეტი ან მაგალითად ბიზნეს სექტორის მხრიდან დაინტერესება, რომელიც წელს ძალიან გაფართოებული და გაზრდილია და ძალიან გვიხარია და გვახარებს ეს ფაქტი, თუმცა ძირითადი თანხა რეალურად ჩვენი დონორი ორგანიზაციები და რომელიც გერმანული დონორი ორგანიზაციაა და ევროკავშირი აიქიდან ესე ვთქვათ მოიმართება ხოლმე B2B გამოფენების გასამართად. ეს ძალიან კარგია, თუმცა ალბათ ოდესღაც უფრო კარგი იქნება, რომ თვითონ საწარმოებს ქონდეთ იმ ხელა ფინანსური შესაძლებლობა, რომ დამოუკიდებლად მიიღონ ხოლმე მონაწილეობა საქართველოში და არა მარტო საქართველოში დაგეგმილ B2B გამოფენებზე მონაწილეობა, რათა მათ შეძლონ საკუთარი პროდუქტების
გაყიდვა, არამედ ადგილობრივ ბაზარზე, არამედ საერთაშორისო ბაზარზე. რადგან ჩვენ გადაცემა დასასრულს უახლოვდება, მინდა სამომავლო გეგმებზედაც გითხოთ. თქვენ ახსენეთ, რომ მეოთხეთ არის ეს გამოფენა უკვე. აპირებთ თუ არა მომავალ წელსაც, რომ ჩაატაროთ ანალოგიური ტიპის გამოფენა და რა იქნება ალბათ თქვენი სამომავლო გეგმები ამაზედაც რომ ვისაუბროთ. შემდეგ წელს გამოფენის გამართვა აღარ იგეგმება, იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ 2 წელიწადში ერთხელ უნდა გამართოს ესეთი ტიპის მასშტაბური გამოფენები, ეს სოციალური მეცნიერების მიმართულები და შესაბამისად 2025 წელს გამართება მეხუთე სოციალური საწარმოების B2B გამოფენა. ჩვენი თვალს ესე ვთქვათ, თავარი ესე ვთქვათ, არსი აქ არის ის, რომ 2025-ში უკვე სოციალური საწარმოების რაოდენობაც იყოს წარმოდგენილი გაზრდილი გამოფენაზე და ასევე ჩვენ ძალიან დიდი მოტივაციაა, რომ ციფრული პროდუქტების წარმოებელი სოციალური საწარმოების პორტფელიც გაიზარდოს მონაწილე საწარმოებს შორის B2B გამოფენის. ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და დიდი მადლობა უნდა გითხრათ კიგა თქვენ იმისთვის რომ გესტუმრეთ დღევანდელ გადაცემაში. დღეს ჩვენ საუბრობდით სოციალური საწარმოების B2B გამოფენაზე, რომელიც 27 ოქტომბერს გამართება და ყველას ვურჩევდი რომ მიიღოს მონაწილეობა ამ გამოფენაში, რათა ნახოს ის სოციალური საწარმოები, რომელიც დღეს საქართველოში არიან, გაეცნოს ამ მიმართულებით ბიზნესებს და დარწმუნებული ვარ რომ არაერთი იდეა გაჩნდება და იმისა რომ საკუთარი სოციალური საწარმო გავაკეთოთ, რადგანაც ის აღფრთოვანება რომელიც ასეთ ტიპის გამოფენებს თან ახლავს ხოლმე და ის ემოცია ასე ადვილად არ იკარგება. მე მინდა დაგემშვიდობოთ, დიდი მადლობა გითხრათ იმისათვის რომ ეს გვისმედით, დროებით გემშვიდობებით და შემდეგ სამშაბათს კვლავ შევხვდებით ერთმანეთს გაცემა ბიზნესში ნახვამდის.